გუშინ შერჩეული ქალაქის სიმბოლოს მთელი დღის განმავლობაში აკრიტიკებდნენ და ლოგოს ავტორს პლაგიატში ადანაშაულებდნენ. გავს თუ არა ბათუმის ახალი სიმბოლო ქალი ფრთებით მსოფლიოში რომელიმე კომპანიის ლოგოტიპს ამის დადგენა მარტივად Google-ის საძიებო სისტემის დახმარებით არის შესაძლებელი. ინტერნეტ სივრცეში მსგავსი გრაფიკის მქონე ათობით სიმბოლო მოვიძიეთ. მთელი დღის განმავლობაში სადაო იყო ლოგოზე ავტორის მიერ გაკეთებული წარწერაც გამოხატე შენი თავი. ბათუმის ახალმა ლოგომ სოციალურ ქსელში წამლის ტამპლიერების ორდენის კოსმეტიკური პროდუქციის ასოციაცია გააჩინა. სლოგანი გამოხატა შენი თავი კი მსოფლიო პოპ-არტის მიმდევართა კონცეფციაში ხშირად გამოიყენება. ფარული კენჭისყრით გამოვლენილი ლოგოს ერთ-ერთ მხარდამჭერს პოეტ დავით თედორაძეს არ ჯერა რომ ლოგო თავისი სლოგანით შესაძლოა მოპარული იყოს. ფიქრობდი იმის მიღების შემდგომ მთელი საღამო გუშინ და დავწუნდი რომ ყველაზე კარგი შევარჩიეთ და ყველაზე კარგი ლოგო მივიღეთ. გულის გამოსახულება აქვს, სადღაც ანგელოზებიც არის ჩასმული ფრთებით და ყველაფერი. არა მგონია გადმოღებული იყოს. ბათუმის ლოგოს შესარჩევმა კომისიამ არჩევანი ACT-ის მიერ შეთავაზებული 5 ნიმუშიდან ერთ-ერთზე შეაჩერა. ამიტომაც კომისიის წევრთა ნაწილი აცხადებს, რომ საავტორო უფლებების დარღვევა კომპანიას არ უნდა დაეშვა. ნათი აფხაზავა ACT-ისთან ხელშეკრულების შეწყვეტას მოითხოვს. ჩემი შემოთავაზება არის, რომ მოხდეს შეწყვეტა ხელშეკრულების ACT-სთან, იმიტომ რომ ეს პროცესები ძალიან გაჭიანურდა და ვერ მივდივარ დასასრულისკენ. კონკურსის ხელახლა გამოცხადების აუცილებლობაზე საუბრობს კომისიის მიერ მოწვეული წევრიც. გამოდის, რომ არც კი შევამოწმებიათ, რომ ლოგო რამდენად არის იმ ავტორის მიერ შექმნილი, რომელმაც წარმოადგინა. ეს არის სერიოზული პრობლემა, ხალხო. გამოდის, რომ ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს შეცდომები ბათუმის მერიამ და ამის საფუძველზე უნდა გამოაცხადოს კონკურსი. მოწვეულ სპეციალისტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ შერჩეულ ლოგოს 6 ხმით მეორე ადგილზე გასული ეგრეთ წოდებული ყირამალა ჯობს, თუმცა კრიტიკა ამ ლოგოს მიმართაც არსებობს. ჩემი მოსაზრება არის, რომ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ლოგო იყო, რომელიც თუ არ ვშდები მეორე ადგილზე გავიდა, ანუ საბოლოო ხდომაზე და თუ ის ლოგო იქნება არჩეული, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ეს პრობლემა მოგვარდება. ჩემი აზრით აქვს რამოდენიმე ნიშანი, რატომაც არ შეიძლება რომ ეს ლოგო იყოს ქალაქის ლოგო, იგივე თქვათ მამაკაცი მხოლოდ რადგან ფიგურირებს, იგივე თქვათ სლოგანი, რომელიც არის შეუძლებელი არაფერი უარყოფით კონტექსტით იწყება. კომპანია ACT-ში გვეუბნებიან, რომ პირველ ადგილზე გასული ლოგოს შემქმნელ საავტორო უფლებები არ დაურღვევია და მან მზა შაბლონი ვებგვერდზე shutterstock.com-ზე შეიძინა. სლოგანი კი არა გამოხატე შენი თავი, არამედ ACT-ის მიერ რამდენიმე თვის წინ შემოთავაზებული გამოხატე და შეიგრძენი იქნება. საავტორო უფლება მაგ დარღვეული არისო? არც ერთში. მათ შორის არც იმ ლოგოში, რომელზეც არის ლაპარაკი და რატომე ხა? იმიტომ რომ იდო shutterstock-ზე. გავსი ტიპის სიმბოლო. საბოლოო გადაწყვეტილებას კომისია 5 დღეში მიიღებს. გავრცელებული ინფორმაციით გამარჯვებულმა მონაწილემ ვებპორტალზე ლოგო $49 შეიძინა.